ჩვენი საუბრის თემა გახლავთ გრიგოლ რობაქიძის ცხოვრება და შემოქმედება. მაგრამ ვიდრე მის შემოქმედებაზე ვისაუბრებდე, უშუალოდ მსურს რამდენიმე შესავლის სახით გარკვეული წინათქმა გავაკეთო. ნებისმიერ ხელოვანთან, იქნება ეს მწერალი თუ ხელოვნების სხვა დარგის სპეციალისტი, ადამიანი მიდის გარკვეული მოლოდინით. და ბუნებრივია, ამ მოლოდინს განაპირობებს ან ცოდნა ამ ავტორის შემოქმედების, ან უცოდინრობა და მოლოდინი იმისა, თუ რას მიიღებს მისი წაკითხვის თუ მისი ხილვის შემდეგ. გრიგოლ რობაქიძის შესახებ დღეს უკვე ძალიან დიდი ცოდნაა დაგროვილი საქართველოში. აღარ არის გრიგოლ რობაქიძე უცნობი საქართველოსთვის და ბუნებრივია, მოლოდინი უფრო დიდია, როდესაც მის შემოქმედებასთან მიდის მკითხველი. და მიდის გარკვეულწილად მომზადებული, რადგანაც იცის მკითხველმა, რომ რობაქიძის სახით ქართულ ლიტერატურას მოევლინა განსაკუთრებული ჟღერადობის, განსაკუთრებული ხმის, განსაკუთრებული სტილის და საერთოდ ძალიან თავისებური, ორიგინალური მოაზროვნე და ასეთივე პიროვნება. ვიდრე მის შემოქმედებას, მხატვრულ შემოქმედებას შევეხები უშუალოდ, ამიტომ სურს გავამახვილო ყურადღება მის პიროვნულ შტრიხებზე, რამდენიმე ისეთ მომენტზე, საიდანაც ჩანს გრიგოლ რობაქიძე, როგორც პიროვნება. ამისათვის გავიხსენებ ერთ მის პირად წერილს, სადაც გრიგოლ რობაქიძე საუბრება თავის გერმანელ მეგობარს იმის შესახებ, რომ უკვე სიბერეში მოხუცებულობის ასაკში აქვს ეს წერილი მიწერილი თავისი მეგობრისადმი. და გრიგოლ რობაქიძე ასეთ რამეს წერს ჰანს ჰასოს: მე ორი ფაქტი მაქვს ჩემი ცხოვრებიდან ძალიან ისე ძიმედ ჩარჩენილი, როგორც დიდი სინანულის გამომწვევი მომენტი, და აი ამის შესახებ ეუბნება გრიგოლ რობაქიძე. ერთი ეხება მის პირად ბიოგრაფიას, სადაც მას გადაკეთებული ჰქონია თავისი დაბადების თარიღი. კერძოდ იგი დაბადებული იყო 1880 წელს, მაგრამ ამ წერილში წერს ზუსტად თავის მეგობარს, რომ ყოველთვის უფრო ახალგაზრდად გამოვიყურებოდიო და ასე ვთქვათ, შევცდი თუ რაღაც წამცდა ხელი და ერთხელაც ავიღე 1884 წლის პასპორტი, აი ამ წელს გაფორმებული. და მას შემდეგ ასე იწერებოდა ჩემს დოკუმენტებში და ამას ძალიან განვიცდი, მე კი გაუსწორებია გრიგოლ რობაქიძეს. და მეორე ეხება მის ნაწარმოებს. ეს არის ცნობილი ნაწარმოები, რომელმაც საქართველოში ახალხანს შემოაღწია. ეს არის მისი რომანი „მეგი“, იგივე „მედიას ნაწნავები“. და ეს რომანი გრიგოლ რობაქიძეს დაუწერია თავიდან რუსულ ენაზე იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ უნდა თარგმნილიყო გერმანულად. და მთარგმნელს არ ცოდნია ქართული, იცოდა რუსული და ამის გამო დაწერა მისთვის. და მე მთელი ცხოვრების მანძილზე სულ ცდილობდა, რომ დაეწერა ქართულად, მაგრამ ისე განლო მისმა ცხოვრებამ გარკვეული მიზეზების გამო, სიმძიმეების გამო, რაც მის ცხოვრებას ახდა, მის ბიოგრაფიას ახდა, რომ ქართული ვერსია მეგის ვერ დაუწერია. და აი ამას განვიცდი, როგორც რაღაც ძალიან დიდ მორალურ გადაცდომას, თუ არ ვცდები ასეთ სიტყვებს ამბობს გრიგოლ რობაქიძე, რადგანაც მან ვერ შეძლო და საქართველოს ვერ დაუტოვა მეგი, იგივე მედიას ნაწნავები ქართულ ენაზე. ახლახანს ითარგმნა და გამოვიდა იგი ქართულად. ანუ ჩვენ უკვე ორიგინალში მას ბუნებრივია ვერ ვეცნობით. ამას გარდა კიდევ მსურს გავიხსენო ორი სხვა მნიშვნელოვანი ფაქტი გრიგოლ რობაქიძის ცხოვრებიდან. ერთი ეს არის მომართვის წერილი. ამ წერილს გულნადები ჰქვია და იგი არის მიმართვა ქართველი მწერლებისადმი. და იქ გრიგოლ რობაქიძე ამბობს ასეთ რამეს: ჩემთვის გასაოცარი ფაქტი იყო და ძალიან სასიხარულო და ძალიან ამაღელვებელი, როდესაც შევიტყვე, რომ 1945 წელს, როდესაც საბჭოთა კავშირმა უკვე აიღო, ასე ვთქვათ, დაამარცხა ფაშიზმი და გერმანიაში შემოვიდნენ, აი დაბომბვის დროს კონსტანტინე გამსახურდია წერელთა ერთ ჯგუფთან ერთად კომუნისტურ ხელმძღვანელობასთან მიჭრილა და უთხოვია, რომ გადავარჩინოთ გრიგოლ რობაქიძე, ის ამჟამად ბერლინში იმყოფებაო. ეს ფაქტი გრიგოლ რობაქიძისთვის ძალიან ამაღელვებელია და ის მადლიერების განცდა, რაც აი ამ ფაქტის გამო გრიგოლ რობაქიძეს აღეძრა, გამოხატული აქვს ძალიან ემოციურად. და საერთოდ ეს წერალი, ეს ადამიანი, რომელიც ძალიან სტილიზებული, ძალიან ისეთი არტისტული ნატურა იყო, ამავე დროს იყო უფაქიზესი სულის ადამიანი და აი ასეთ ნაწერებში, აი ასეთ მღელვარებებში გრიგოლ რობაქიძე გამოჩნდება ხოლმე როგორც პიროვნება, როგორც საოცარი ნატიფი სულის ადამიანი. და კიდევ ალბათ უმნიშვნელოვანესი ფაქტი, მიუხედავად იმისა, რომ მან დიდხანს იცოცხლა, 82 წელს იცოცხლა მან, და მთელი მისი ცხოვრება დატვირთული იყო და გაჯერებული იყო უამრავი მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბებით, მაინც მიმაჩნია, რომ
გრიგორ ბაქიძის წარსადგენად ალბათ ძალიან კარგი იქნება მისი სიცოცხლის უკანასკნელი წლები. Და კლავაც ორ ფაქტს გავიხსენებ მისი სიცოცხლის უკანასკნელი წლებიდან. Კერძოდ, ეს არის ერთი წერილი, რომელიც ეძღვნება სუხიშვილების ანსამბლის გასტროლებს საფრანგეთში, რომელსაც გრიგორ ბაქიძე დაესწრო და დაწერა. Საოცარი წერილი, რომლის შესახებ სხვათაშორის თავად ქალბატონ ნინოს აქვს ინტერვიუ მიცემული და იგი ამბობს, როგორ იგი ლაპარაკობს, როგორი აღფრთოვანებული ამ წერილით, რადგანაც ქართული ცეკვის გენია. Ასეთი საოცარი სიღრმით, ასეთი დიდი ინტერესით და წვდომით ფაქტობრივად არავის აუხსნია და გარდა იმისა, რომ აქ არის გადმოცემული რობაქიძის სახტაცება ამ კონცერტით და ამ საოცარი ცეკვის ხილვით, ამავე დროს არის ახსნილი სწორედ ის გენია, რაც ქართულ ცეკვაში დევს და რობაქიძეს უყვარდა თავისი ღირსებების წარმოჩენა, ამაზე უკან არიხევდა ხოლმე და ამ წერილში ასეთ რამეს ამბობს, რაც ზოგიერთისთვის შესაძლოა ღიმილის მომგვრელი იყოს, ზოგიერთისთვის კრიტიკის საგანი, მაგრამ ასეთ რამეს ამბობს გრიგოლ რობაქიძე, რომ დამიყენოთ ორი ადამიანი, ერთი ქართველი და მეორე არაქართველი და აცეკოთ ქართული, მე მივხვდები მონასმში, რომელია მათ შორის ქართველი, იმიტომ რომ ქართულის ცეკვას სჭირდება ქართული რასა. მაგრამ ამავე დროს იმასაც მინდა გავუსვა ხაზი, რომ იყო დრო, როდესაც გრიგოლ რობაქიძეს აბრალებდნენ ფაშისტობასაც კი. თავისთავად ცხადია, გრიგოლ რობაქიძე ფაშისტი ვერ იქნებოდა მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არ არსებობდა მასში ფაშიზმის თავისი საშინელი განმარტების, თუ შინაარსის მიხედვით რომ არ ავიღოთ, ვერ იქნებოდა ბუნებრივია გრიგოლ რობაქიძე ფაშისტი და აი ეს დამოკიდებულება გაჩნდა რასისადმი განსაკუთრებული ინტერესის გამო და ჯიშისადმი განსაკუთრებული ინტერესის გამო და შემდგომ უკვე ევროპაში, როდესაც მან დაწერა ორი, შეიძლება ითქვას, ოდიოზური მონოგრაფია, ეს არის ესეები, ვრცელი ესეები, ერთი მუსოლინის და მეორე ჰიტლერის შესახებ, რაც განშის საგნად იქცა ევროპაშიც და საქართველოშიც და ბუნებრივიც არის ძალიან ძნელი წასაკითხი ეს ესეები, უკვე მას შემდეგ, რაც ვიცით, ერთი და მეორე პიროვნების მხედველობაში მაქვს მუსოლინი და ჰიტლერი, მათ მიერ განვლილი გზა და ის საშინელი შედეგები, რაც მათ მმართველობა მოიტანა. Და აი რასასთან დაკავშირებით მსურს ამას მივაქციო ყურადღება, რომ რასასთან დაკავშირებით ამ წერილში გრიგოლ რობაქიძე ამბობს, თუ ვინმეს გონია, რომ შესაძლოა რასაზე საუბარი, ვინმეს პირველ მეორეობაზე ან უკეთეს და უარეს რასებზე, მას რასის არაფერი ესმისო. აქ სწორედ გრიგოლ რობაქიძე ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ რასები, ანუ ჯიშები, რაც მიწაზე არსებობს, არის თავისებურებები, ინდივიდუალობის გამომსახველი ამა თუ იმ რასის, ჯიშის თუ ერის, კულტურისა, და აი ამისი წვდომის სურვილი და უნარიც ჰქონდა გრიგოლ რობაქიძეს. და საერთოდ მთელი მისი თვალსაწიერი მიმართული იყო სიღრმეებისკენ, პირველსაწყისებისკენ, დასაბამისკენ, საიდანაც იწყება, საიდანაც მოდის მთელი კულტურა, ცივილიზაცია. ეს იყო გრიგოლ რობაქიძის კვლევის, ინტერესის და მხატვრული შემოქმედების საგანი. Და ამ წერილში ბარემ, რადგან ვახსენე იმასაც ვიტყვი, რომ გრიგოლ რობაქიძე ახსენებს სხვათაშორის ლადო გუდიაშვილს, რომლის ცეკვა გვაქვს ჩვენ ფილმში მზე შემოდგომისა შემორჩენილი, და გრიგოლ რობაქიძეს, რომელიც 32 წელს არის საქართველოდან წასული, უკვე ნანახი ქონია ლადო გუდიაშვილის ცეკვა და აქ იხსენიებს, რომ არ შეიძლება არ ვახსენოთ ლადო გუდიაშვილის მიერ შესრულებული ბაღდადურის თავისებურება ამ ცეკვის, რასაც ლადო გადმოსცემს ამ ცეკვისასო, და ამის შესახებ მართლა ლამის ლეგენდები დადიოდა, როგორც ცეკვავდა ლადო გუდიაშვილი ბაღდადურს. Ანუ მინდოდა ამ წერილზე განსაკუთრებული ყურადღება გამემახვილებინა იმის გამო, რომ გრიგოლ რობაქიძე სიცოცხლის ბოლო წელი არ დაგვავიწყდეს, ეს არის 1962 წელი. Სულ მალე, სულ რამდენიმე თვეში გრიგოლ რობაქიძე გარდაიცვლება მარტოობაში, შვეიცარიაში, და ეს იყო მისი ალბათ ერთ-ერთი დიდი და უკანასკნელი სიხარული საქართველოდან მიღებული, და ეს იყო მისი დანახვა, ისევ ერთხელ, კიდევ ერთხელ მისი წვდომა ქართული გენიისა, და წერილის სათაურიც კი ერთრამეთ ღირს ქართული გენია, როკვით განფენილი. ესეც უკვე მეტყველია, ბუნებრივია ყველაფრის, რის შესახებაც წერალი ამ წერილში მოგვითხრობს. Და ერთი ფაქტიც, რის შესახებაც თავიდანვე ვთქვი, ეს არის გრიგოლ რობაქიძის საოცარი ბიოგრაფიული აკორდი, შეიძლება ასე ითქვას, ეს არის მისი უდიდესი სიყვარული ახალგაზრდა ქალისადმი. Ეს გახლდათ გრაფინია გიტა ფონ შტრახვიცი, ასეთი სახელის და გვარის ქალი, ულამაზესი ქალი, არსებობს მისი ფოტოები
Grigor Bakitsa da Gita Shoris, Haubaigo, or Mutsdati, Eliano Gita interested the Satrobakitem guides, no Ostatormetis, Miss Ahaldas, Dam Shoni Ericali, the I am Orma Sulma, Utsho Eronebit. Titkos თავიანთი კულტურებით, თავიანთი ასაკით და ყველაფრით უცხოებმა, თითქოს ერთმანეთი ჰპოვეს როგორც საოცარ მასულიერმა არსებებმა, რომელთაც ეს სიყვარული გრიგორ ბაქიძისთვის ფაქტობრივად ასე დასრულდა კიდეც სიცოცხლე. Უკანასკნელი წერილები მიწერილი აქვს გიტასადმი, ისინი ელოდნენ ერთმანეთთან შეხვედრას და ქორწინებასაც კი და ნოემბერში გარდაიცვალა გრიგორ ბაქიძე ნოემბრის მეორე ნახევარში ზუსტი რიცხვი ცნელი დასადგენია, თუმცა 19 ნოემბერს ასახელებენ, იმიტომ რომ რამდენიმე დღის შემდეგ აღმოაჩინეს მისი გარდაცვლილი ცხედარი იმ ბინაში, სადაც იგი ცხოვრობდა და გიტასადმი მიწერილ წერილებში ჩანს ის საოცარი სულიერი სიღრმე, საოცარი სულიერი სიხალასე მისი სულისა, რაც სიცოცხლის ბოლომდე შეინარჩუნა გრიგოლ რობაქიძემ და აი ეს ჭაბუკური ჟინი, ეს ჭაბუკური განწყობა სიყვარულისადმი და არა უბრალოდ ქალისადმი სიყვარული, რაც შეუძლებელია კიდეც რომ ამასაკში ადამიანს ჰქონდეს, არამედ ის სულიერი დამოკიდებულება და ის დიდი შინაარსი, რაც საერთოდ სიყვარულში და როგორც რუსთველი გვასწავლის დიდ მიჯნურობაში, რაც ადამიანებს აახლოებს და ზეციურ საუფლოებს მიაახლებს, აი ეს სიყვარული გრიგორ ბაქიძემ თავის სიცოცხლის ბოლოს უკანასკნელ ხანს განიცადა და შესაძლოა ეს მისი ერთადერთი სიყვარული იყო, არ ვიცით, თუმცა მას სიცოცხლის მანძილზე ჰქონდა რამდენიმე ბიოგრაფიაში რამდენიმე საინტერესო რომანი, რაც შეეხება პირად ცხოვრებას, მას ცნობილია, რომ ჰყავდა პირველი ცოლი ნინა დომენსკაია და მეორე ელენა ფიალკინა, არც ერთი იყო ქართველი და არც მეორე, ესეც ალბათ ბედის ირონია იყო, როგორც აგაკის შემთხვევაში და მეორე ცოლთან ერთად ელენა ფიალკინასთან ერთად წავიდა კიდეც იგი ემიგრაციაში და ერთად მოღვაწეობდნენ, ესეც ძალიან ლამაზი და საინტერესო ქალი გახლდათ. Პირველს რაც შეეხება მასთან გრიგორ ბაქიძეს ორი შვილი შესძენია, თუმცა მის ბიოგრაფიაში რაღაც მცირე ხარვეზი არის ამ ბავშვებთან დაკავშირებით, იმიტომ ერთის შესახებ კარგად ვიცით, არსებობს თავად რობაქიძის ჩანაწერებით ლექსიც ალკას მიმართ და არსებობს ცისფერყანწელთა მოგონებებით სამის შესახებ, მაგრამ მეორე შვილის შესახებ ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს. ყოველ შემთხვევაში ვიცით ის, რომ ეს ბავშვები ერთი თუ ორივე რაღაც სენსუმსხვერპლია, ისე რომ შვილები გრიგორ ბაქიძეს არ დარჩა და ამის შემდეგ დაშორებია კიდეც ნინა დომენსკაის, რომელიც როგორც ამბობენ ძალიან ჯიუტი ქალი იყო, ისიც ლამაზი და მშვენიერი მხოლოდ არა ქართველი. მის ბიოგრაფიაზე ბევრს ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ გრძელია მისი ბიოგრაფია და ბუნებრივია, ალბათ ერთი და ორი ლექცია არც გვეყოფან, მხოლოდ ბიოგრაფიაზე უნდა ვისაუბროთ, ასე მიუძღვნათ. ამიტომაც აი ეს რამდენიმე შტრიხი გამოვყავით. შეგვიძლია ის თქვა, რომ გრიგორ ბაქიძე დაიბადა მარტივად და ესე ვთქვათ ელემენტარული რამისი ბიოგრაფიიდან ვთქვათ, რომ დაიბადა იგი საქართველოში, იყო იმერეთიდან, კერძოდ სოფელი სვირიდან. შემდეგ გრიგორ ბაქიძე წერს თავის ბიოგრაფიაში, რომ სვირი მცველს ნიშნავსო და მისი რომანი გრაალის მცველნი ვიცით და გრაალის მცველებში თავის თავსაც წარმოიდგენს ამ ორდენის ერთ-ერთ წევრად და მცველად და აი ამ აბამს რაღაცა ლოგიკურ ხაზს, რომ იგი დაიბადა, იგი იყო წარმოშობით სვირიდან, ხოლო სიცოცხლე სამთავრობს როგორც უკვე ვთქვი შვეიცარიაში უცხო მიწაზე და 50 წლის მანძილზე 32 წლიდან 1962 წლამდე გრიგორ ბაქიძე საქართველოს სიყვარულით კვდება უცხოეთში, შეიძლება ასე ვთქვათ, ეს იყო უმძიმესი წლები მისი ცხოვრებისა, მიუხედავად იმისა, რომ მან ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწია ევროპაში, სერიოზული პოპულარიზაცია გაუწია ქართულ კულტურას, ქართულ მწერლობას, განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს მისი ღვაწლი ვაჟა-ფშაველას შემოქმედების პოპულარიზაციის საქმეში, ასევე თავად მის მიერ დაწერილი უკვე გერმანულ ენაზე თავისი ორიგინალური ნაწერები, ასევე თარგმანები მისი ევროპულ ენებზე, თარგმნილი არის მისი ნაწერები ფრანგულ, გერმანულ, იტალიურ ენებზე. მიუხედავად ამისა, საქართველოს გარეთ გრიგორ ბაქიძე ძალიან შეიძლება ითქვას უბედური იყო, იმიტომ რომ მისი სიყვარულის საგანი, ალბათ მას შემდეგ რაც მას ცნობიერება ჰქონდა როგორც პიროვნებას, დაკავშირებული იყო საოცარი ძაფებით, თუ
მარწუხებით საქართველოსთან და ეს მარწუხები მას სიცოცხლის ბოლომდე არც და ვერც არ დაუწყვეტია და ვერც დაწყვეტდა და ისეთი საოცარი სიყვარული ჰქონდა მას იმ სამყაროსადმი, რასაც ზოგადად საქართველო ჰქვია.